გამოცდილება ერთ-ერთი სპორტსმენის და ჩემი მეც გადამხდან, ვერც იტყვით, ვითამაშე თამაში, გამოძახებული ვარ ნაკრებში. კვირას იყო თამაში, ორშაბათს წამოვედი, სამშაბათს დღეს ჩამოვედი იტალიიდან, ხო ხვდები, იმდენი გადაჯდომა, იმდენი ჯერ მატარებელი მერე ის და როცა ჩამოვედი, მე ერთ-ერთმა ის იყო, რაგვარი იყო ის, ბრედიმ რომელ გუნდში თამაშობდი მაშინ? კარდიფში, კი, როცა და ნუ მანამდე არ წახვიდე გეხვეწები და რას არ წავრა, როგორ არ უნდა წავიდე, თხოვნები იყო. მასტერთან ქონდა მე გონი თამაში. კი, ზუსტად. კი, მახსოვს ეგარი. ხოდა თხოვნები გუნდიდან არ წავსულიყავი, მე თავი გავიგიჟე, რას ლაპარაკობ მეთქი ჩემი საქართველო, ჩემი ნაკრები, ჩემი ის და ერთ წუთს ამ ბრძოლაში და ამ იმაში გავიმარჯვე, რომ მოვდივარ საქართველოში, მაგრამ ну чамоведи ერთ სიტყვით ორშაბათს წამო, იმიტომ რომ კვირას ქონა თამაში, ორშაბათს გათენა წამოვედი, სამშაბათს გამთელი ისას ჩამოვედი, მივედი ეგრევე შორდენის ბაზაზე და ну ისე იყო რომ მე მგონი ვარჯიში იყო მორჩელი და მაგ დროს მივედი და დაისვენეო მითხეს და ხვალი ხალი ჩამოსული მით რა ქვია ჩანთები ერთი დღე მოდიოდი. ხო, ერთ დღე მოვდიოდი, ყველა ეგრეა ხა, იქიდან გამოსული პირდაპირ ჩამოვიდე. ხო, იმიტომ რომ კარდიფიდან პირდაპირ თბილისში ვერ ჩამოხვალ, უნდა ჩამოხვიდე, თქვათ, იტალიაში, იტალიიდან სტამბოლში, სტამბოლიდან უნდა ჩამოფრინდე მერე თბილისში, სამი გადაჯდა. ზუსტად და ნუ ხუთშაბათი დღე რო გათენა და ვარჯიში რო დაინიშნა, რაღაცას ხვდები რომ მე მგონი არ ვთამაშო. ხო და ანუ იმ 15 წელში არ დგეხარ, რომელიც ხო, 15 წელში არავიშავს კიდე 23-ში რო არ ხარ ეგ. ანუ 15 წელი კიდე ხო იცლება, ანუ ვარჯიში არის, თქვათ, სამ კომბინაციას პირველი ხაზისთვის 15-ეული თავარი არა, 23 ფაქტიურად იგივე. ხო, იქხარ და ითამაშე, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში შეხო. ხო და ვარჯიში რომ მორჩა, ნუ გავიყვანე ეს ველი და მეთქი, რა ხდება მეთქი ხა, თუ არ ვთამაშობ თქო, მითხარი თქო, არა ვარ თამაშობო და მეთქი ბიჭო, ესე და ესე გუნდში პრობლემა მაქვს, თუ შეგიძლია რამენაერად ეს თამაში მათამაშე და მე თუ გინდა სუ სულ არ მათამაშო, მთელი ცხოვრება დამივიწყე და თხოვნით და იმით რომ მეთქი უბრალოდ გამომიშვა გუნდმა რომ ხვეწნამუდარით მიტოვებდნენ და ხა აქ ჩამოვიდი და არ მათამაშებ მეთქი პრობლემები შემიქმნება. ჩათვლი არის ასეინო წამოხედი ხო საგოეს ტალებში საგულაო ხარ წამოსული. ხა არავის არ ფულს გიხდიან და უბრალოდ უნდა რომ თვითონ გამოგიყენონ მაქსიმალურად და მოდიხარ საქართველოში არც თამაშობ, არც არაფერი, უბრალოდ ბევრი შეკითხები ისმის, რომ რატო წახვედი მაშინ. და ხვეწნით, მუდარით, მეთქი უთხარი, მეთქი მაშინ მეთქი თუ ჩემი არ გესმის მეთქი ხა მოთამაშე და მწვნელი დალაპარაკების დროს თუ მე უნდა გავიგო მარტო მწვნელი და მწვნელმა არ უნდა გამიგოს მე, მეთქი ესე იგი მეთქი ჩვენგანთან ურთიერთობა არ შედგებათ ხო და წავალ მეთქი საერთოდ მეთქი ხა არც პრობლემა არის მეთქი მაგის რო შენ თუ არ მოგწონوار მეთქი არ არის პრობლემა, მაგრამ მაშინ რატო დამინძახე მეთქი? თუ დამინძახე მათამაშე, თუ არ დამინძახებ მეთქი არ ამაქვს პრობლემა. Ну ერთ სიტყვით მე დიდი ხმაურიდან ნუ ის იყო რომ მთელი ბიჭები გვერდში დამიდგნენ რომ მართალი ვიყავ ეხა მივდიოდი ნაკრებიდან იმის გამო რომ უბრალოდ სიტუაციაში ხშირად ხვდებით ხოლმე რა მონთამაშეები და ნუ ისეთ სიტუაციაში ნუ მიხვდნენ რომ რას ვიძახოდი და რისი თხოვნა მინდოდა რომ რატო გამიფუჭე მაშინ გუნდში მდგომარეობა თუ არ მათამაშებდი ხა ხო ან სავარჯიშოთ რატო იმის გამო რომ მავარჯიშო კარდიფიდან რო არ ჩამოვიყვანო კარდიფიდან ხო უბრალოდ ის მე იმას მივხვდი რომ უბრალოდ ის ავსტრალიელი ჩემთანი რა პატივისცემას არ გამოხატავდა თუნდაც ის ბრედი იყო თუ ვიღას და ნუ სტაფიც მერე გვერდზე დაუდგა ვინც ყავდა უცხოელი რომ რა თქმა უნდა მწველი მართალი იყო, მაგრამ არ იყო მწველი და თაჟე კი არა მთელი ქართველები ვინც ვიყავით ლევანის მაისაშვილის გვერდში დამიდგა და მითხრა რომ მართალი ხარ და ეგრე არ უნდა მოქცეულიყვნენ და ვერც სიტყვით ბიჭებიც დავილაპარაკეთ ცივილურად აუხსენით ჩვენი მდგომარეობა ნუ მე ერთმანეთს ხელის ჩამოვართვით და ნუ მივხვდი რომ კი ჩემი დრო წასული იყო და
რადგანაც მე ერთი თამაში რუსეთთან თამაში და ის პერე სადაც აღარ გამომიძახეს. Ну, ეგეთი მიდგომა ქონათ აქვთ კიდევაც უცხოელებს, რომ შენ თუ ხედავს, რომ რაღაცას ცოტა ზედმეტად გამოიჩენ თავს, უჩვენია, რომ არ ყავდეს, ხო, არ ყავდეს ეგეთი მოთამაშე და პრობლემები არ შეუქმნას გუნჩი, რაც ბევრი მაგალითი ყოფილია და ბევრი ახლა ვინც მაგალითად ნაკრებში არა, ცოტა უდნავ რაღაც ვინც ხმა მოიღო, მაგის გამო იყო, რომ არ უნდათ ხმა მოეღო და რა ვიცი, ხა არც გაბრაზებული ყოფილვარ, არც არაფერი ვლოთ, მერჩივნა თუ არ გინდივარ, საერთოდ არ ყოფილიყავი. მე საერთოდ ეგეთი პიროვნება ვარ, რომ სადაც ვერ გზნობ თავს კარგად, მირჩევნია სულ არ ვიყო. თუნდაც ნაკრები იყოს და თუნდაც მეფის სასახლე, ანუ და რომ მივხვდი რომ იქ წელთან უკვე სიტუაცია ამერეო და მერჩივნა არ ყოფილიყავ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ეხა მე იქ დამტოვებდნენ, თითოეულ ნაბიჯზე გამიკონტროლებდნენ, თითოეულ ნაბიჯზე შეეძლოთ მე შენიშნა მოეცათ, რომ აი შენ ამას არაკეთებ, შენ იმას არაკეთებ. როგორც ხიმ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ შენ აი იოიოს ვერ დარბიხარ.